ისევ დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ფოტოს იღებენ გოგონები მოდი მივესალმოთ ერთ ადგილს ისე გამოიყურება მაკაშა ლიკაშვილი როგორ არ უნდა გადავიღო ფოტო ეხა მასთან ერთად აი კიდე თანყვავილიანი არა ვერ ავდგები ვერ აფეთ მოგესალმა ან ჯერჯერობით მინდა და გერიდე არა ამცხენია და არ მერიდება მაგრამ ცოტა ის არა მაგრამ ფორმა გიწყობს ხელს რომ ვისაუბროთ იმ პრობლემაზე რომელიც სოფლიო მოსახლეობის 99%-ს აწუხებს კე და სხვათაშორის სამბოლო პერიოდში მე შემაწუხა თუმცა ცელულით მა კი ეს შეგმოაჩინეთ მე გუშინ დავწერე პოსტი რომ აი ესე მაკაშალი კაშვილი თქო რაღაცებს გაიკეთებს თქო იმიტომ რომ ცელულიტი და ხალხი მეჩხუბებოდა ხო მაკაშალი სადა ქრისინიო და მეთქარი არ აქვს მაგრამ რა არ გაუჩნდეს თუ არ გაუჩნდეს კანის აჭიმვა და ეს ყველაფერი კანის აჭიმვა არაფერი კავშირში არ არის ცელულიტთან ცელულიტი არის მეგობრო ცხიმი რომელიც არა მე სხვა რაღაცას ვაპარაკოთ კაცო რაღაც პროცედურაზე ვსაუბრობდი რომელიც იმასთან ერთად კანის აჭიმვასაც აკეთებს და ამ თემაზე იყო არა საერთოდ ჩავიქოლე მაკას არა აქვს ნამდვილად მე დავწერე იქ რომ მაქვს ცოტა ცოტა დაამშვიდე საზოგადოება? დაამშვიდე საზოგადოება. აი რა. აი ხა ისეთ საქმეზე ხარ მოსული მოგიწევს მაინც გახდა. ხო მაგრამ დროზე ადრე არ უნდა. მაქვს დროზე ადრე არ მინდა. ხო და მოკლედ ამ ბოლო პერიოდში ზუსტად რა 2 წელი არის რაც გამიჩნდა აი ამ ადგილებს რასაბრალებ კანი ეს რო ალბათ ასაკს რა ვიცი და სიგამხდრეს კიდე იმიტომ რომ ძალიან გავხდი კიდე უფრო ვიდრე ვიყავ მაშინ უნდა გაგჩენო და სტრიები და არაცელულიტები ეგ არის ხო და ვეღარ გავიგე რო გახდები მაშინ ვიცი არა მაგ რო სუხდები რო აი ეს რო გავხდი და მე ჩემ მაგდოს ჩდება სტრია იმიტომ რომ კანი იყო დაჭიმული ხო და გავხდი და ცელულიტთან არ არის ყველა კანს არ უჩდება სტრია ხო არ ვიცი ყოველ შემთხვევაში მაქვს და ამას აუცილებლად ვანახებ ჩვენს ავანახებს. რატო გუჩდება მარტო დაფიქრებულ ხართ ამაზე ქალებს ცელულიტი რატო გუჩდება და კაცები რატო არიან? ხალხი დაავადება პრინციპში და დაავადება. ასე ქვია, იმიტომ რომ ნუ პრინციპში ყველა ებრძვის და ისე. ჰორმონალური ბალანსი გვაქვს ისეთი, რომ უფრო მეტად გროვდება ცხიმი რაღაც ისეთ ადგილებში და არ ხდება გაწოვა ძირითადად აი ფეხის ამაზე კიდე სხვა რამე ამბობენ რომ ზოგადად გენეტიკური მეხსიერება ქალები არიან შემნახველები ცხიმების და არა მაგრამ არ ცხიმებს უყურე მომზიდავები როდესაც კაცი მიდიოდა სანადიროდ ის ნადირობდა და არ ფიქრობდა ამ ყველაფრის შენახვაზე მე დაეპურებინა ოჯახი ქალი მუდმივად აგროვებდა და ინახავდა აი აქ საკვებს იმიტომ რომ ვინცობა მეორე დღეს გათენებულიყო დილა რომ მას აღარ ექნებოდა საჭმელი ოჯახისთვის აქედან იღებდა იმ საკვებს და ვიტამინს რომელიც ქონდა შენახული ამიტომ რა თქვა ეხა სანადიროთ რო არ წასულიყო ცელულიტი აღარ ექნებოდა ადამიანს ესე ამბობენ რომ გენეტიკური მეხსიერება აქვს რომ კაცი იყო მონადირე ამიტომ არ ფიქრობდა შენახვას და მუცელში აგროვებდა პირდაპირ ქალი იყო უფრო ჭკვიანი პრაქტიკული და რაციონალური ამიტომ ის მუდმივად ფიქრობდა მეორე დღეზე მე არ ამორჯალე ხანომალი იმიტომ რომ გენეტიკურად მე ცელულიტები არ მაქვს არა ეხა მომისმენია ხუთხიმთან არის დაკავშირებული ეს არ არის ლეგენდა რასაც ახლა მე ვიტყვი როდესაც კლიმაქსის ასაკი აქვს ქალს ზოგადად მუცელში გროვდება ცხიმი მუცელის ჰორმონალური ბალანსი ცხიმი ასრულებს ჰორმონის ფუნქციას ამიტომ ცოტა ეჭვმეპარება რომ აი ეს ცხიმი და ცელულიტი რაღაცნაირად იყოს კავშირში არა ცელულიტი რა არის ზოგადად ცელულიტი არის ცხიმი უბრალოდ ის ძალიან არასწორად არის გადანაწილებული პირველი კანის ზედაფენის ქვეშ ამიტომ ჩაკირული ცხიმები მოდი ესე დავა კანზე ერთგვარი არის ინფორმაცია ვარჯიში შველის წყალი შველის შველის ასევე რაღაცა ძალიან მაგარი პროცედურები რომელიც აუცილებლად უნდა გავიკეთო გაიფიქრო გაქვს არა გაქვს მნიშვნელობა ამაში იცი რა არის ცელულიტი მაინც ყოველას ემართება შეიძლება იყოს თქვა არ იყოს ძალიან გამხდარი და მაგალითად შაინინ არ არის ხა ხო ცოტა ისეთი წვრილი თუმცა ცელულიტი არ არის შეიძლება იყოს წვრილი და კონდეს ცელულიტი. ანუ ეს არის რაღაცა ცხიმი. კონდაზე არის. ეს არის ბევრი სხვა რაღაცაზე იქ გენეტიკური ფაქტორი მოქმედებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორც ამბობენ გაზიანი წყალი ეს არის პირველი მტერი და პირველი მიზეზი იმისა რომ ჩვენ ტანზე გვაქვს ცელულიტი, მაგრამ სად არის პასუხი და ლოგიკა? მე კი. მინა არ სხვა გაზი. პატარა ბავში, პატარა გოგონას თან. არა. არ მიყვარს გაზიანსაც საერთოდ არ ვეკარები. არა, არც მე არ ვეკარები. კოკა-კოლას არც სხვა. რას ამბობ ხალო? ხო, ნუ პრინციპში მე მაპატიეთ. პატარა ბავშვები რომელიც არ მიირთმევენ გაზიანსაც მელს, იმათაც აქვს ცელულიტი, რომ ისინი უბრალოდ არიან ქალები. პატარა ბავშვები არიან ქალები, მგვალები, მაგალითად. მაგრამ ცელულიტები რა? ჩინა ყავს ეგეთი პატარა ერთი ეხლა ამ დღის შოუში. უბრალოდ ნახატები მილიონერის და ყველა ქალი აბსოლუტურად არის ცელულიტიანი. ეს პრინციპში მე 20 საუკუნეში აღმოაჩინეს, რომ ეს არის სიმაგრეთ ცოტა. ბავშვები არიან სუქნები და ნუ აქვს
ეს ცელულიტი, თუმცა რაღაც ასაკის შემდეგ თქვა გოგოობაში, ასე ვთქვა, არა გაქვს. Თუმცა ამბობენ, რომ 30 ზოგს 30-ის მერე, ზოგს 25-ის მერე, ზოგს 35-ის მერე, ზოგს საერთოდ 40-ის მერე, ეს უკვე ინდივიდუალურია, მაგრამ რაღაცა ასაკის მერე აუცილებლად ყოველას უჩდება ცოტა ცელულიტი. Მე მაგალითად გუშინ მასწავლა, მოდელი იყო ყოფილი ლალი გუშიკაშვილი, რომელმაც მითხრა, რომ ერთ ლიტრს წყალს სვამ ყოველთვის უზმოზეო, აი ძალიან მიჭირსო, მაგრამ სვამო. ხო, აი შევეჭირს. კი, სვავ. უზმოზე. და მხოლოდ 45 წუთის მერე საუზმობო, ძამშიო, ძამინდაო, მაგრამ მაგ იმის საშუალება თქვა, არ გარბივარ სამსახურშიო და ისეთი შედეგი აქვს, თურმე თვითონ აქვს ფანტასტიკური შედეგი. ცელულითთან დაკავშირებით? ცელულითთან, ეხა იმას ფანტასტიკური ტანი აქვს, საერთოდ არა აქვს ეს პრობლემა, მაგრამ ნუ ორი შვილი ყავს იქ ასაკი, საერთოდ წყალი მეც ვიცი, რომ რაღაცა რაოდენობის წყალი, მაგალითად 3 ლიტრო სვამთ, უკვე 3-4 კვირის შემდეგ ოდნავ შესამჩნევი თქვენთვის, აი თქვენ პირადად ხო ყველაზე კარგად იცნობთ, თქვენს ხოლოს ხდება შესამჩნევი ცელულიტის დაშლა და უზმოზე მართლა ძალიან კარგია. და შემდეგ ნახევარ საათი 45 წუთში უნდა იყვებოთ. ხალხო, მზის შუქზე სარკეში ნუ ჩაიხედებით ახლოს, იმიტომ რომ იქ ბევრად მეტი ჩანს ვიდრე გაქვთ და იცხოვრებით. წყალთან დაკავშირებით ძალიან ბევრს ჭობენ ხოლმე, არავინ არ იცის რა არის ნორმა. ამიტომ საკუთარ წონას უნდა გადაამრავლო 0.3-ამდე. ეს არის ზუსტად ის, რაც უნდა მიიღოთ ნიშანზე. ხო, ეს წყალი ყველაფერი კარგია, მაგრამ ნოდით ხა კიდევ ერთი მეთოდი, რომლისთვისაც ახლა დალე მე რა უნდა გავაკეთო. აქ გამოეწყვამ რაღაც ძალიან ლამაზ ხალათი ჩვენი მაკა შალიკაშვილი იმისათვის, რომ ამ პრობლემას ვებრძოლოთ. ჩვენ ვთხოვეთ ნინო ნიშნიანიძეს ტოტალ შარმიდან, ნუ ჩვენს თანაცამყვანს. უკვე გამარჯობა. კოსმეტოლოგ დერმატოლოგი, რომელიც დღეს არ მოვიდა ჭრელ ლამაზ კაბაში და მოვიდა პირდაპირ თეთხალაკში. სამუშაო ფორმაში. ნინო, მოგესალმებით. ესე იგი, ზათხარ მუშაობისათვის, ხო, მაკა, მოდი გადიქი. გაიხადე. რა პროცედურაა ეს, რომელიც შველის ამ პრობლემას, რა ქვია? ესე წვევი გულახმა? კი, კი, კი. და ეს ამ მდგომარეობაში თუ ფრენად გაშლილია. არა, იყოს კარგი თავისუფლება. ეს დაიმაგრე. ნინო, რა ქვია ამ პროცედურას? ეს არის რადიო ტალღოვანი ERF ლიფტინგი სხეულის საკორექციოდ. რაღაცა გარკვეული უბანი, თქვათ, არ მოგწონს რაღაცის კორექცია გვინდა და არ არის იმ ზონისთვის მიღებული ლიპოსაქცია. აპარატით ძირითადად ხდება. ჰექიმთან მაინც საჭირო არის, ხო? რა თქმა უნდა. უფრო გადავწყვიტოთ, ეს ქირურგის არის თუ ძირითადად ამას შეუძლია. ჯერ დავიწყოთ, აი შენ აჩვენე ხა და წექი და აჩვენე ხო რომელი ადგილი შენ თვითონ რო თქვი რომ იცით გამიჩდა. აი აქ მე მაგალითად ფიქრობ რომ აი ამ ადგილებში აი აქ. აი მოშვებული ყველაფერი თავის არის. მოშვებული და მოდული. მოდი დავიწყოთ მაშინ პროცედურა. თან დავიწყოთ პროცედურა. ამკურევებს კანს. გენეტიკა მოშვებულ კანს მინახავს. ამკურევებს ძირითადად და ზედმეტ ცხიმოვან ნაწილს უკეთებს კორექციას. რა კარგია. აბა მაგრამ ასაც ჭიმავს, ხო, ადგება მერე მე მივდივარ. ვისაც ვარჯიში ეზარება. ძალიან ეფექტური არის, ოღონდ დაახლოებით ეს 3-4 პროცედურის შემდგომ უფრო ფალსაჩინოა. კი, კი, რამდენიმე ჩაიტანს ადამიანმა. Ну, 6 მაქსიმუმ 8. 6 მაქსიმუმ. ნინო, სახში რაიმე წახმარება ჭირდება? არანაირი, უბრალოდ სანამ პაციენტი მოვა, წყალი უნდა გქონდეს სითხე მიღებული და ახლოებით ლიტრამდე მაინც. მიღებული მაქვს. იმიტომ რომ პროცედურის მერე ეწყებათ შარდვა. შარდიც გამოყოფილი პროცედურის შემდგომ არის ცოტა ლუდისფერი მოყვითალო. და არ შეგეშინება. იმიტომ ცილები მოა არ შეგეშინება. კი, ლიმფოდრენაჟს აძლიერებს ეს ERF-ი. თან გავაკეთოთ. ო, რა ეფექტური ყოფილია. ეს ERF-ი ძალიან მაგარია, ხო? წყალიც იმიტომ რომ ლიმფოდრენაჟს აძლიერებს ნებისმიერი მასაჟი, როგორც ვიცი, ხო? ის ის მასაჟი. თან რო ვთქვათ, ამას აქვს თავისი ტემპერატურა. ტემპერატურული კი ცხელდება იმ გაცხელების ადგილას, აკეთებს დნობას იმ ზედაპირული ცხიმოვანი ნაწილის და შემდგომ ხდება ძირითადად დამდნარი იმ ცხიმის დრენაჟი იმ ლიმფური გზით. დიეტა ჭირდება? თამდევი დიეტა დავწერე. სასურველი არის, რა თქმა უნდა, თუ კი თან დიეტაზეც არის პაციენტი. პროცედურის დაწყებამდე ვაკეთებთ, უსმენთ სპეციალურ ხსნარს და ეს ხსნარი არის გლიცერინი. გლიცერინი ძირითადად ხელს უწყობს რომ მოხდეს შეწოვა პრეპარატები. აბსოლუტურად ყველა ადგილას მიკეთებთ ახლა? ახლა ყველა ადგილას ესევე მასწრებში, მაშინ იმ ადგილებში სადაც მე ვთვლი რომ შენ თვითონ არ მოგწონს. მე ვფიქრობ რომ ცოტა გვერდულად და წეკით რომ აი ამ ზონაზე ვიმუშაოთ.
Ախոդա, ռազ գեղումնեմ ոտի։ Ոչիտիս մետիս ուտի կանքությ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  Ուպենսիս նախատիվիտ իխար կագորեմ ուլի։ Սոնա կակիար ուպենսիս։ Ավակետոց էխլ ես պատարազոնը։ Այխա ուսմեց դիցել։ Համդեն խաշի եք էպեկտի, համդենի պրոցեսանությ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 ու Շեմդեք մի բզանդեմի տողոն դղիս գամմբաշ ես ունա կոնետ տալեոլի միտորով խել սուպրոմետա չէ ուծգով սամիստաշի։ Հոտ գլիցերին իմի ստույսրով միկոս կանիպրով գլուվի դա ստրապատի Շենք մեպիցրոք հերաց հաղացև կագիկ էթեմի էր ոգոր միղտեպա։ Միղտեպա։ Նինո, ռանդենի խանի կաչաոս է պեկտի։ Եկսի թվեմ։ Նինո, վիստույս արշեից լեմ, առայուկ ուչվենել ապս։ Վինցարը հիպերտոնուլի, անու մաղալցնավիանի բիրոմնեբեպիստույս վենեբիս պրոբլեմա վիսացակ, վենուկ բարիկոզուլից մարիկոզուլից Անուտ կեն դիագնոստիրեմաս ակետեպ ծինաս։ Մեծ ինաստար անամնեզիտ պրիբավ կոնդատուարը հայմ է, անադվիլատ իղլեբատուարը պեղզետգոմիտ, ամի շեմ ոտսությանի դա ախլովիտ, խուտվանքությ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  Սխասացմի մողղեմա։ Անու պատարա ուպրոմ լիս դա ետեղա կարդասում զոսը։ Իրոս ավոբատ կոնկրետ ուղոտ կալեպիստույս արիստոքով ագրամ, ռատգենաց հաբավզը չէ իձլեմա դա սխան մողղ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 ղ Մեր ոչեցի խոտքիվա, իմա սույսած մետի ծխինի եք, վիսած առակ ծխինի, իսէ արդքիվա։ Արա, վիսած առակ ծխինի եք իմաս կիվա։ Արա, վիսած ծխինի եք իմաս կիվա։ Արա, նինո, խոպ իրեքի թարիմ։ Իմի տորոդիսը ծխիմի իշլեպա, թույթոնի ծխիմի առարիստ կիվնե ուլիդա, խորձի դա ձուալի սադացար իս ուպրո մետ ատկտկիվա, անու ծխիմի, թուգակ արկտկիվա Վիղեպտ պատարա գիպերեմիաս սիցիտլես, ռոմելից դա ախլովիտ սատի սատնախերի շեմտգոմ գադիս։ Հինոս, ռուլի ասակի թու արից, ռոմելի ասակի դա շեուզլի է ուզդախութից լիդան զեմոտ սասուրվեց։ Անս,
მეორე ზონაზე არ ვიცი, ალბათ მოვასწრებ. გადადი, გადადი, კი. გადადი, იმიტომ რომ ცალიფეხიისა და ცალიფეხიისა. შენ და შევბრუნდი ამათგან და რაღაცა არ გამოვა ეს ამბავი. ესე გადმოვაში მაი აქ ხელზე. კი ბატონო. აი ნახე, აქაც მოჩელაჩული. აი ჩესე ხო ტერმინი. აი არ მაგარი სიტყვა. ძალიან ცუდ დღეში. აი მოჩელაჩული უნდა ივარჯიშო ყველაზე კარგი ეს. იმიტომ რომ მოკლედ ესე იგი ცხიმებს შლის, კანს ჭიმავს, აი სიმკრივებს მატებს. მოჩლაჩულს რამდენი პროცედურა უნდა მოჩლაჩულს? თან გავაკეთოთ ნინო რომ მოვასწრო. ნინო, რამდენი პროცედურა უნდა მოჩლაჩულს? მოჩლაჩვესთვისაც იგივე რაოდენობა. ახალი სიტყვა დავამკვიდრე ქართულ ტელესიმძეში. ჩლაჩვა. ჩლაჩვა. Ну равкна ехла варда. Акедан ро адамიანს ადამიანს რომელსაც არასოდეს არაფერი არ მიქნიათ საკუთარის ხეულისთვის გარდა იმისა რაც გენეტიკა და დრო არის ნამდვილად და ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ მე მგონი გააგრძელებ ჩვენთან გააგრძელებ აუცილებლად გააგრძელებ აი ხებ სიამოვნებს და ეხლა ხო დაი კარგი კითხვა უნდა გაგიშვა რამდენი წლის ხარ იმიტომ შეიძლება გაბრაზებული ხარ 37 არანაირად არ გაუბრაზდები არც ეს არ მალავა ხო ეხლა 37 წლამდე ყველა მეზე მიაღწიეთ და მე ვისაუბროთ ჩლაჩვაზე. გავიხადოთ უბრალოდ. მე რა, მე ხა წესით ყველა მეზე გახდი. კაი სანახავი იქნებოდა, გახდა რომ დავიწყოთ ეხა უცებ თან მიდიაში. რა ეს არ გვინდა. რა მოხდა? ესე იგი, ეს ჩვენი მეოთხე თაობის უახლესი რადიო ტალღური აპარატი დაგეხმარებათ როგორც თქვენ კანის გასამკურებლად, ცხიმის გასაქრობად, ასევე სახისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვა თავები უკეთდება ამ დროს. თუმცა მაქსიმალურად, აი, როდესაც სახის ოვალი მოდუნებულია, კუნთები იშვეს, ტოზი გვემატება, ტოზი იშვეს, ყველა სასარგებლო. აი ამის მასაჟის წყალობით, ერეფლიფტინგის აპარატის მასაჟის წყალობით ხდება სახის კუნთების გამკურვება და აწევა. ხო, იმიტომ რომ ყელზე ყელი და ეს ადგილი არის ძალიან ნაზი და ესეთი. მე მივხვდი რომ მუშაობითაც შედარებით დაბალი მით იმპულსებით ვაგრძელებთ. ხო. კისერზე თუ კეთდება და სილურჯეებს არ იწვევს რამდენად? კისრის საცმით ცოტა სხვანაირია თან. პატარა პატარა და ლამაზი. ხო, ვანახიაბა. აი ეს არის სახისთვის და ახლა მიიღილე ბედელი. ხო. არა, მე მივხვდი, მე მიდე ყველგან. და მე ერთ რამეს მივხვდი, გზამოძებრე მარტივი. სახში აიღებთ მტვერსას რუს ჩატავთ უკუღმა რეჟიმზე და ეს არის მე გობრებს რომ არ გაიმეორო თითოე საოცრად არა მართლა სერიოზულად მინდა ვთქვა რომ ეს არის ძალიან კარგი რამ არც ესეთი ეს არის მე ხა ნამდვილად ვერ ვიმსახიობებდი მე ტკივილი სატანა არანაირად არ შემიძლია და დავამთ შევწყვიტავდი მაგრამ ეს არის რა თქმა უნდა სასიამოვნოდ ხა თუ ცოტა რაღაცა დისკომფორტი გაქონდა იმიტომ რომ ღირს ნამდვილად 6 თვე რო დასვენებული ხარ და ზუსტად იცი რომ მე ცოტა ხალხს შეუწყობ ამ 6 თვის განმავლობაში რეგულარულად დალევ წყალს და ცხიმებით არ გამოიტენები საშინლად და ცოტა ფიზიკურად ივარჯიშე შეიძლება საერთოდ აღარ დაგჭირდეს ეს გარაში და რაღაც ძენის მერე დაგჭირდეს ასე რომ ხელი უნდა შეუწყო თქვენ საკუთარ ორგანიზმს. აუცილებლად. ნინო, კიდე აი კიდე რამეს ხوار დაამატებით. ჩვენ ჩამოთვალეთ რამდენიმე თვისება ამ აპარატის და აი კიდე თვითონ რადიოტალღა აკეთებს ძალიან კარგ კოლაგენის და ელასტინის სინთეზს. იმის ფონზე ხდება თან გამკრივება კანის, იმიტომ რომ ხდება ახალი კოლაგენის წარმოქმნა, ანუ რეგენერაცია კანის ზედაპირულში. მოკლედ სასარგებლოც არის გარდა იმისა, რომ ვიზუალურ მხარესაც ხარესაც ორგანიზმის მხოლოდ სასარგებლო. კანის გაჯანსაღებისთვის ძალიან დიდი მადლობა ნინო ნიშნიანძეს, ასე უ საჩუქარი მაკას, შეგლიცერინი გისვია და ალბათ დაგეხმარება. ასე მადლობა რომ ესე ლამაზად გამოწყობილი მოგვევლინა დღეს შოუს პირდაპირ ეთერში. მე დაამომწონა. ხო და თუ ახლა სამწუხაროდ აქ ვეღარ მოასწერი, თუმცა ტოტალში არ მი ყველანაირად მაკას ამ პროცედურას დაუმთავრებს და ძალიან მოეწონა თან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. ნახვამდის. მადლობა ნინო, მადლობა მაკა.